და დასასრულს გორის დღეების ფარგლებში საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და გორის მუნიციპალიტეტის შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტი კინემატოგრაფიის პოპულარიზაციის მიზნით გორში კინოკლუბის ჩამოყალიბებას და ფუნქციონირების ხელშეწყობას ითვალისწინებს. თანამშრომლობის დოკუმენტის ხელმოწერის თარიღი საგანგებო დაემთხვა ქალაქ გორის დღეებს, რომელიც დღეს აღინიშნება. თუ რას ეხება დღევანდელი შეხვედრა. პროექტი დიდია, ძირითადად დაფიქრვა იმაზე, რომ რეგიონებში გაიზარდოს ეს საგანმანათლებლო პლანი ამაღლდეს მოსწავლე ახალგაზრდებში. ჩამოვაყალიბოთ უნდა კულტურის ცენტრები და პროპაგანდა უნდა გავუწიოთ ქართულ კინოს და ქართულ კულტურას. აი ამ პროექტის საფუძველზე ჩვენ შეგვეძლება მოსახლეობას უფრო მეტი მუხტი შევიტანოთ კულტურული კუთხით, შემეცნებითი კუთხით, განათლების კუთხით და დღევანდელ დღეს აი ამ ყველაფრის დასათვალიერებლად ჩამოგზავნა კულტურის სამინისტრო, ჩამოგზავდნენ ცნობილი მსახიობი და რეჟისორები. საბოლოო ჯამში ყველა ფილმს უყურებს ტელევიზიით. ეს ერთი არის, ეს და ემოციონალური ნამდვილი ინფორმაცია თუ გინდა მიიღო ფილმისაგან, უნდა ნახო კინოთეატრში და გაიხსნა ეს კინოთეატრი და მე ამას მივესალმები და გილოცავთ თქვენს ყველა გორელებს.